რა შეიძენ თიელის სადგომზე 12,000 დოლარად? ეს არის 2013 წლის Mercedes GL 550 4 და 7 ტურბო ბენზინის ძრავით და კლასიკური შვიდსიჩქარიანი ავტომატიკით. ავტომობილის გარბენია 255,000 კილომეტრი და იდეალურია დიდი ოჯახისთვის, რომელსაც ასევე უყვართ კომფორტით გადაადგილება. ულამაზესი და განსხვავებული წინა მხარე და წინა პარკინგ კონტროლი. ულამაზესი უკანა მხარე და უკანა პარკინგ კონტროლი. ჭკვიანი გასაღები ოთხივე კარზე. დირკა ყოფილა აქ დასადები მეგო. თქვენი პირადი კლიმატ-კონტროლი, უზარმაზარი პანორამა და ჭიქის ჩასადენი. მესამე რიგი არა მხოლოდ ბავშვებისთვის, არამედ დიდებისთვისაც გაქვს შენი პირადი ლუქი და რა თქმა უნდა ჭიქის ჩასადენი. ელექტროსავარძლები მეხსიერებით და საჭე რეგულირდება ელექტრონულად. წინა სავარძლების გათბობა-გაგრილება და უკანა ხედვის კამერა. ეს იყო 2013 წლის Mercedes GL 550 255,000 კილომეტრი ორიგინალი გარბენით, იდეალური ავტომობილი დიდი ოჯახისთვის. ამ ავტომობილის ფასი კი სულ რაღაც 12,000 დოლარია.